იმედის ძილა ახლა გავაგრძელოთ უკვე. ბატონი მიხეილ ცაგარელით, რომელიც შემოგვერთება და ასტროლოგიურ პროგნოზს გაგვაცნობს. დილამშვიდობისა ბატონო მიხეილ. დილამშვიდობისა, ჩემო კარგებო, დილამშვიდობისა. პირველ რიგში უსამძიმრებს სრულიად საქართველოს ბათუმელებს იმ ეზოს მოსახლეობას, იმიტომ რომ ის ეზო ჩემთვის კარგად ნაცნობია. მე გრამდენიმე წლის განმავლობაში ვისვენებდი, ძალიან ბევრს ვიცნობ მანდ და მეგობრებიც ყავს და დიდი ტრაგედია ერთ სიტყვით რო გითხრათ და რა ვიცი, აბა მე ეს მედია ყველა ჯამთოთ არის. Ну, იმედია ყოველ შემთხვევაში მოდით ასე ვთქვათ, პირველ რიგში ეს ტენდენციები არ მინდოდა ხა ყველაფერზე ლაპარაკი, მაგრამ ნუ წინა კვირას გამოაცხადეთ, რომ კვირა იქნება რთული, მძიმე და ვიყოთ ყურადღებით მათ შორის ესეთი ტექნოგენური ავარიების ტენდენციები, ეკოლოგიური ავარიების ტენდენციები არის მაღალი და ამ დროს მე მგონია, რომ სათანადო ორგანოები უნდა იყოს სათანადო სიმაღლეზე. მე ესე ვფიქრობ და აქ ალბათ ამასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ არ შეიძლება დემის კეთება, რაც იქ გაკეთდა პირველ სართულზე უდავოდ. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ ბატონო მიხეილ, აუცილებლად, რომ საჯარო რეესში შეიტანა ამ ადამიანის სარდაფის და ბინის გაერთიანების მოთხოვნა, რაზეც მან უარი მიიღო და ხაზგასმით უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საჯარო რეესტრი არ არის მშენებლობის უფლების გამცემი ორგანო. მაგრამ ამისთვის არსებობს კონტროლი, რომელიც უნდა გაკონტროლდეს და უამრავის საჩვენ თბილისშიც არის შენობა, თქვენც ჩემზე უკეთ ავარიული. და ძალიან სახიფათო და ამას უნდა ყურადღება. ერთხელ უსამძიმრო ყველას, ერთმა გვაშოროს კიდე ესეთი უბედურებები. ეხლა შემოკარგება მოდით მაინც განვეწყოთ დადებითად, იმიტომ რომ ჩვენ მაინც რადგან მოგვეცა საშუალება რომ გავაგრძელოთ ცხოვრება, ვიცოცხლოთ, გავაკეთოთ კარგი საქმე თუნდაც მათი ხსოვნისათვის და აქედან გამომდინარე გავითვალისწინოთ რა გველის წინ, რა ტენდენციები ამოსაუდნელი ასტროლოგიური კუთხით, რაც გვიქადიან ვარსკვლავები. მოდით ასე ვთქვათ, გავყოთ შემდეგი კვირა ორ ნახევრად, 13 რიცხვამდე და 13 ოქტომბრის შემდეგ. ორი ნახევარი რატო? იმიტომ რომ პირველი ნახევარი ცოტა უფრო რთულია, დაძაბულია. აქ გრძელდება კიდევ შლეიფი ამ დაძაბულობისა, რომელიც აი წინა კვირას დაიწყო და ამიტომ ცოტა გავფრთხილდეთ ერთმანეთს, არავით არის სეროზული აქ საქმეები, საკითხები, ხაშეკულებები, მოლაპარაკებები, ეს ყველაფერი რომ წარიმართოს, მე არ იმშვენებს. გავითვალისწინოთ და ჯანმრთელობა ცოტა მეტი ყურადღება. 13 რიცხვის შემდგომ უკვე ნელ-ნელა დაიწყებს გამოცოცხლებას ყველა, იმიტომ რომ დედამიწა გადავა პოზიტიურ ენერგოველში, ენერგოტონუსი და განწყობა ცოტა მოიმატებს და ასე შემდგომ ამიტომ უჯობესდება სიტუაცია. ამიტომ თუ რაღაც ასეთი განსაკუთრებული აუცილებლობის საქმე არა გვაქვს, ჯობია რომ ჩვენ 13 რიცხვის შემდგომ ყველა ნიშანს ეხება და დავიწყოთ რაღაცა მნიშვნელოვანი საქმე, მოლაპარაკება და ასე შემდგომ. ეხლა რა შეეხება დღევანდელ დღეს? დღეს და მნიშვნელოვანია ის, რომ დიდი კოსმოსური მასშტაბებელი პლანეტა სატურნი ხდება სტორმავალი, ამთავრებს თავისას თქვა რეტროგრადულ უკუმავალ მოძრაობას და სტორმავალი კარგია რატო სატურნისა, იმიტომ რომ ეს გვაძლევს საშუალებას, რომ გამოჩნდნენ ახალი პოლიტიკური ლიდერები. კანონები, რომელიც არ მუშაობდნენ, სათანადოდ ამუშავდნენ, გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ კარიერულად გამვითარდეს ადამიანი უფრო მეტად და გვაძლევს საშუალებას იმით, რომ ავიმაღლოთ პროფესიონალიზმი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, იმით, რომ პროფესიონალიზმის ნაკლებობა არის ერთ-ერთი კიდე იმ ტრაგედიის მიზეზი, მინდა გითხრათ, როგორც ცოტა ჩაურმავდეთ ამ საკითხს. ამიტომ ესეც მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხითაც დაგვეხმაროს პლანეტა სატურნის ენერგია. ხა სხვას რაც შეეხება, მოდით აღვნიშნოთ, რომ დღეს მნიშვნელოვანია თავშოთ ისეთ საქმის გაკეთება, რომ თქვენ ერთი თვის წინ დაგეგმეთ, მაგრამ ვერ შეასრულეთ. აი დღევანდელი დღე უწყობს ამ ისეთ საქმის შესრულებას. გეომაგიტური გვაქვს 4 დღე. სამშაბათს ხვალეს, ეგი ზეგ 4 შაბათს, მაზე 5 შაბათს და შემდგომ კვირას. გეომაგიტური იცი თქვენ და სამეტეოროცა მოყვება ერთმანეთ ზედიზე და მithumatas ცვალებადობა ამ ინდის და მე აქცეთ ყურადღება მეტეო დამოკიდებული ადამიანები ბევრი ყავს მithumatas ხანდაზმულებში აუცილებლად აკონტროლებთ აკწნევა მithumatas თუ თავის ტკივილები გაქვთ და ესე უპრაგონოდ რსვავენ ჩვენ და ყავას ეს ყველასთვის არ შეიძლება შემოკარგებო გაითვალისწინეთ იმიტომ რომ ყავა მიცის მომატება ხა ვისაც არ ემატება წნევა კი მას ზოგს ემატება წნევა მithumatas როცა სანერვიულო ასე ვთქვათ პერიოდია და ამიტომ აკონტროლეთ წნევა თუ რაღაც არტერიული პრობლემები აუცილებლად შესაბამისი დასვენება, შესაბამისი წამლების პროფილაქტიკა და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი გამოიყენოთ, რომ ამ ხრივ იყოთ დაცულები. ხარ რაც შეიძლება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს და ხო კიდე რამე და თქვა შაბათ. შაბათს ცოტა ნაკლებად ხალხის მასასთან, იმიტომ რომ თვალის აღების ენერგოდაბინძურების სულის ალბათობა მაღალია. ხალხის მასამ შეიძლება უბრალოდ დაგაბინძურო და ვერ მიხვდეთ მერე რატო წავა პრობლემები ამასთან დაკავშირებული. ესეც გავითვალისწინოთ. ან ხასიათზეც იმოქმედებს და ყველაფერზე. ყველაფერი არა, ზურა ხა რა შეიძლება საქმე, როცა დაბინძურება ხდებოდა თვალს იღებს ადამიანი, ხდება ესე იგი რომელიღაც მერიდიანის დახურვა.
ანუ ეკეთება ეს მერდიანი, ხო, ვინძურდება, ეგ ნათელი ენერგია ვეღარ შედის. და ამიტომ ადამიანს შეიძლება უცებ ან ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნას, ან დაეძაბოს ურთიერთობა დაუშვათ თავის პარტნიორთან, ან რაღაცა სხვა სახის სამსახურებრივი პრობლემები შეექმნას და ვერ მიხვდეს, რომ აი ესეთმა ელემენტარულმა რამემ გამოიწვია დახურვა მისი ეგლისა. ანუ ეს შემოაღწევდება. შაბათს არის ეს ენერგო დაბინძურების საფრთხე ხალხის მასესგან მიღოთ ცოტა შაბათს. ევიტოქია რომ მათ რაღაცა უნდათ, არა, უბრალოდ აი ესეთი დღეა, როდესაც შეიძლება სხვისი ენერგია შემოიჭრას თქვენს აურულ ზონაში და დააბინძუროს თქვენს. ეხლა რა შეიძლება ცალკე ნიშნებს მათ პერსპექტივებს დაიწყოთ პირველი ნიშნიდან, ეს არის ვერძი. რა ელოდება ვერძს ამ კვირის განმავლობაში, როგორც ყველა საკაც დავყოთ 3 მეტრის ქვამდე, 3 მეტრის ქვის შემდგომ, 3 მეტრის ქვამდე ცოტა მეტრის სიფრთხილე რა არის წყალქვეშა დინება მთავარი პრობლემა ვერძისთვის? სულ ტრაპობა. ძალიან ეჩქარება ყველაფერი, იმიტომ რომ აქტიური ენერგიული ინიციატივიანი, ახლა ჯანს არ უჩივის ეს ნიშანი. ძალიან ენერგიულია, მებრძოლია, კარგი ორგანიზმული მონაცემები აქვს, კლიმატო ეს ყველაფერი არის, მაგრამ რადგან ენერგია აქვს მოჭარბებული, შქარა უნდა ყველაფერი. აი ამ სიჩქარაში შეიძლება შეცდომები დაუშვას, რაღაცა გამორჩეს. არასწორად რაღაცა თქვას და აქედან გამომდინარე და დაიბეოს პრობლემები. ამიტომ თხოვრობ 13-ამდე, იღავით ცოტა ყურადღებით თხილა. 13-ის მერე გაცლებით უკეთ წავასახმე. გინდათ ბიზნეს საქმიანობის კუთხით ნებისმიერ თქვენი გაწყვეტლება იქნება უკვე კარგად აწონილი და აწონილი. შეცდომის ფაქტორი იქნება ნულის ტოლი. ამიტომ იმოქმედეთ აქტიურად უფრო მეტად 13-ის ქვეშ შემდეგ. რაც შეიძლება კურო ზოდიაქოს ნიშნი დაუდევლოს, ერგოტონსი კუროს ეხა ცოტა დაბალია. ამიტომ ძალიან დიდ საქმეებს, გრანდიოზულ პროექტებს ხელს მოკიდებ, რომელიც ითხოვს დიდი ენერგიის დახარჯვას, არავითარი კაპიტალ დაბანდებები ახლა, ირგვლივ ნევროზულობა ადამიანებში მაღალია, რა ძალიან ცუდად მოქმედებს კუროს ფსიქოემოციურ განწყობაზე. ამიტომაც ვიყოთ 13 წრის კომდე ცოტა ფრთხილად, წინ დახედავთ მეტი დიპლომატია გამოვლენთ ურთიერთობებში და ზედმეტ პოლემიკაში ნუშევალთ, 13 წრის შემდგომ კი ბატონო, პერიოდი იწყება უფრო უკეთესი, უფრო წარმატებული, უფრო მშვიდი, სადაც კუროს შეძლებს ყოველდღიური საქმეების უფრო კარგად სწორად წარმოთვას და ერთი რამ თვალსაჩინოდ ხელმძღვანელმა კუროს აქ თავისი რითმი მუშაობის. ნუ აჩქარებთ ამ პერიოდში, ამ კვირაში, იმიტომ რომ თუ აჩქარებთ კუროს შეცდომებს აუცილებლად დაუშვებს. თავის რითმში მიეცით საშუალება ემუშაოს, მაშინ გადასარევად გააკეთებს ყველაფერს. კვირის მეორე ნახევარი მათთვისაც უკეთესია. ტყუპები, აი ვინ არის ძალიან აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, წარმატებული ამ კვირის განმავლობაში, ყველაფერი გამოსდის ამ ნიშანს. პირადი ურთიერთობები, რომანტიკული თავგადასავლები, შვილებთან ურთიერთ გაგება უმაღლეს დონეზე, კონკურსებში მონაწილეობა, გადასარევი, ლატარეებში მონაწილეობა და აქ შეიძლება რაღაც მოგებებსაც გამოკრან ხელი, ესეც კარგად გამოდის საინფორმაციო სფეროში, PR კომპანიებში უბწყინვალესი ეს ნიშანი, გადასარევი ორატორული მონაცემები, გადასარევი კომუნიკაციების უნარი და მოლაპარაკებების უნარი. აი ეს ყველაფერი აქ ძალიან კარგად გამოდის, თან არის აქტიური ენერგიული ენერგოტონუსი მაღალია, შანსები წარმატებისა ძალიან მაღალია, უნდა რა უშლის ისევ ხელს, რა არის წყალქვეშა დინება, რაც ვერცთან მიმართებაში სულ ტრაპობა, ეჩქარება ამასაც, იმდენად კარგად გამოდის ყველაფერი და იმდენად პოპულარულია, რომ ეჩქარება და აი ამ სულ ტრაპობის დიადაგზე შეიძლება შეცდომა დაუშვას, აი ამას მერცეთ ყურადღება. გერჩხებებო, ჩემო კარგებო, ენერგოტონუსი დაბალი გაქვთ, ამიტომ გავრთხილდით საკუთარ თავს მეტად გამოიძინეთ, შეცდომის დაგვარად მეტად დაისვენეთ, იმიტომ რომ ეხლა თქვენ რო გინდა დავშოთ ერთია, გინდა რაღაც გრანდიოზული პროექტია, რაღაცა იქცახო ესკა ისიც მოასწროთ, არ გამოვა ჩემო, გადაიღლები და გაჩნს ეს ნევროს. რამდენ ხანს იქნება ეს? ეს აი თქვენ გაქვთ სადღაც 15 რიცხვამდე მაქსიმუმ. აი მოდი თქვათ ეს კვირა პარასკევამდე. ენერგოტონუსი დაბალი. ენერგოტონუსის სიდაბლე ნიშნავს იმას, რომ აქ შეიძლება ადვილად გაცივდეთ, შეიძლება ადვილად გადაიღალოთ. ადვილად შექმნათ კონფლიქტი, იმიტომ ნერვული სისტემა ვეღარ უძლებს თუ დიდი დატვირთვა გაქვთ, მით უმეტეს სამდროს. ამიტომ შემოქმედებითი საქმიანობით, ყოველდღიური საქმეების შემოიფარგლეთ. აქ მეტი დრო და აქ სხვა შეიძლება კამათი მოხდეს ახლობლებთან, ნაცნობთან მართებაში. ვეღავით ცოტა ყურადღებით, რომ დაძაბულობა თქვენში რადგან არის, შეიძლება ეს ახლობლებთან ზღი გამოლინდეს და არ მარტო გარეთ. აი უკვე 15 რიცხვიდან თქვენ იგზნობთ ენერგოტონუსს, ნელ-ნელა მატულობს, განწყობა უმჯობესდება თქვენი, უფრო ენერგიულები გახდები და ყველა სახის საკითხებს მოაგვარებთ. აი ხა სხვა შეიძლება კარგი იქნება თუ მე დროს დაუთმობ დრას. სახლის ბინის კეთილ მოწყობოს. აი რაღაცა დიზაინი ახალი შემოიტანეთ, რაღაც ახალი გადაასხვაფერეთ, შეიძლება გარდერობს მიხედოთ საკუთარს და რაღაცა ტანსაცმელი. აი ზურა ხდება ამ ინტუიციურად. აი ინტუიციურად კი რა მაგას შვება ბოლო 3-4 დღე. გადასარევია, შო აი ინტუიციურად გზნობს ამას ეთქობ ამ კონიუნქტურას, რომ ეს არის ხო დასაკეთებელი, ხო? ძალიან კარგი. აი ამას დაუთმეთ ახლა დრო შეიქმნათ კომფორტული ვითარება, იმიტომ რომ როცა თქვენთვის დაიწყება უკვე კარგი პერიოდი 15-ის მერე, თქვენ ბუდესაც გაილამაზებთ. ეს
დამატებით ენერგიას მოგცემთ და მე კიდევ უფრო უკეთესად იმუშავებ და იმოქონდეთ. ძალიან დაემთხვეს ყველაფერი. დიდი მადლობა. ლომს რაც შეეხება, ლომებო, ჩემო კარგებო, ძალიან აქტიურები ხარ, ძალიან ქარიზმატულები, ძალიან მიმზიდველები, კარგი ორგანიზატორები, კი ბატონო, აღიარებ რა ხა თქვენში ძალიან მაღალი ქარიზმა, მაგრამ მაინც იყავით მაინც ყურადღებით მწყალქვეშა დინებები, რას უკავშირდება? ცოტა გაზლიერებულ სიჯიუტეს თქვენში და ამასთან არ ვის მოსმენარი გინდათ, დროს თორე ფულის უკარათო ხარჯვის ტენდენცია გაქვთ. ეხლა ოღონდ დაგახარჯინოთ ვიღაცა. აი ამ ხრ ვიყავით ცოტა არა, არა, კოსმოს თავის კანონები აქვს. ეხლა არ ვარ გარავითარე ზერმეთი ხარჯვა და კაპიტალ დაბონდება ამ კვირაში. ამიტომ ცოტა უნდა იყოს ზომიერი, იმიტომ რომ შენ რო ხარჯავ, ჩემო კარგო, კირჩხიბი და ლომი შედარება არ არის. ლომი ხარჯავს 10 ჯერმეც. ხტე რა ხდება, იმიტომ რომ განუზომელია მას ხარფის მოვიდა, მეორე ვერ ხდება საწაუვიდა ეს ფული. იმიტომ შეად მოდი, მეკითხე საწაუვიდა. არ ვიცი ეს მე და რო დაითვლის თახას, რა უზარმაზარი თახა, საწაუვიდა არ იცის. საქართველოს მართავს ლომი. ჩვენთან ძალიან ხშირია გაფლანგები და ფულის გაქრობები, მოგახსენება ზაგ მოდი თახების. ამასთან არის დაკავშირებული ესე თაური პრობლემა. სხვა მხრივ მოდი აღვნიშნოთ რომ ლომს ყველაფერი გამოსდის, შესაძლებლობები კარგი აქვს, მაგრამ კარგი იქნება თუ მნიშვნელოვან საკითხებს მოკიდებს ხელს 13 რიცხვის შემდგომ. იქამდე მე ცოტა დაძაბული პერიოდია. ქალწული სჭირდება უცებად კონტროლი პარტნიორ ურთიერთობებში. ნაკლები სარკაზმი, ნაკლები ზედმეტი პირდაპირობა და რომანებზე ჩაძიება და თუ მოხდა რაიმე დაძაბულობა, მაშინ ჩემი თხოვნა კონფლიქტში არ ჩაებოთ. ეცადეთ რომ ცოტა დიპლომატიურად მოაგვაროთ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ სხვა მხრივ პერიოდი კარგია, იმიტომ ის ხელ შეუწყობს მატერიალურ მდგომარეობის გამოჩენებას, შეიძლება ადრეული საქმეებიდან მიიღოთ მატერიალურ დივიდენდები, ჩაერთოთ რაღაც ახალ ბიზნეს პროექტებში, განსაკუთრებით 13 რიცხვის შემდგომ, რაც ასევე ფინანსურ მდგომარეობას გამოჩენებას თქვენ ცხოვრებაში და უფრო მეტიც, პროფესიონალური წესრიგის კარიერული განვითარებისთვის, ახალი ბიზნესის დასაწყებად საკმაოდ კარგი პერიოდია ოღონდ კვირის მეორე ნახევარი. პირველ ნახევარში ცოტა გაფრთხილდა ჯანმრთელობას 13 რიცხვამდე. სასტორი რაც შეხება სასტორებს, ჩემო კარგებო, სასტორი ახლა მთავარი ფავორიტია. მზე გადის სასტორი ზოდიაქოს. ნიშანს არანახულად ქარიზმატულია, მიმზიდველია, კომუნიკაბლურია, კონტაქტურია, გონებამახვილია, ყველაფერი ეს აქვს, მაგრამ აი აქ არის ზუსტად ძაღლის თავი ჩამარხული. რადგან ყველაფერი კარგად გამოსდის და საყოველთაოდ პოპულარულია და ავტორიტეტი ამაღლებული აქვს, ამიტომ ზედმეტად ეგოისტი ხდება და ზედმეტად ჯიუტი. არავის მოსმენ არ სულ დროის შედეგად შესთავაზაც უშვებს. ამიტომ ამ წყალქვეშა დინებებს მიაქციოთ ყურადღება. პირველად დაფიქრეთ, რომ სასწორი არის ეგოისტი. აი, სწორი ხარ აბსოლუტურად, ნუ საჩემოკარგო, იმიტომ ეს თვისება არ ახასიათებს. მაგრამ არის სტუნებების პერიოდი, ყველა ნიშანს, აი მისი სტუნება ახლა არის, რომ ეს ეგო არ გავუვიდეს, მითუმეტეს საყოველთაოდ კარგად გამოძდეს, როცა საყოველთაოდ ყურადღების ცენტრშია და ყველა აქვს. აი, ეს ცოტა უნდა ვაკონტროლო ესე იგი. კარგი დასკვნა იყო, დროული. კი ბატონო, ესე იგი, სასტორ ჭირდება პრობლემა ამის მიმართ აქ. დანარჩენი ყველაფერი კარგად მისდის. ეხლა მორიელსა ყველაზე რთული პერიოდი, ამიტომ მორიელი უნდა იყოს ძალიან მთხილი. აქ არ უნდა ზედმეტ ხალხთან ურთიერთობა ცოტა შეიკეტება საკუთარ თავში და გაგზიანება მაღალი. ენერგოტონუსი დაბალია, გადვილად იღლება, ამიტომ მნიშვნელოვან გრანდიოზულ საქმეებს ნუ მოკიდებს ხელს. ფარული ტრები, ჯორები, ინტრიგები მაღალი ამის საწინააღმდეგოდ. ეს კვირას ფრთხილად გაიაროს და შემდეგ კვირიდან დაიწყება აღმავლობის პერიოდი. შულდასანი ძალიან წარმატებული, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, ოღონდ ბევრად არის დამოკიდებული ირგვლივ ყოფთა დახმარებაზე და თანადგომაზე. ამიტომ პატივის ცემს ამ ადამიანებს, ვინც მის გვერდით არის ამ შემთხვევაში და ეს იქნება მისი წარმატების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი. ჯაზი არის ორგანიზმი მდგრადია, შინაგანად ოპტიმისტური, ამიტომ წარმატების შანსები ყველა დონეზე აქვს ძალიან მაღალი. დღეს კაც ძალიან კარგი პერიოდია კარიერული განვითარების კუთხით, ოღონდ 13 რიცხვის შემდგომ. აქ დაალაგებს ურთიერთობებს კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან, გაცილებით მეტი აქცენტის პერსპექტივა აქვს, ვაჩვენებს მივლინება თუ გეკნათ იქნება ძალიან კარგი. შემდგომი თქვენი კარიერული განვითარებისთვის ეს მივლინება იქნება ძალიან გარდამტეხი და მნიშვნელოვანი. აქ შეიძლება ფინანსურ მდგომარეობას გამოჩენებას ეს ამნიშნავს, მაგრამ პირველ ნახევარში კვირისა გაუფრთხილდა ჯანმრთელობას, იმიტომ რომ ენერგოტონუსი დაბალია და ზედმეტ პასუხისგებლობა საკუთარ თავზე აქ ნოერობს. მეორე ნახევარი ამხრივ უკეთესია. მერწყულს ყველაფერი გამოსდის, რომ ჰაერისტიკის ნიშანია სპონტანური იმპროვიზაცია, ორიგინალურად გამოხატვა, ურთიერთობები, კონტაქტები, შემოქმედებითი ტიჭის უნარის გამოვლენის შესაძლებლობები არანახულად მაღალია. ამიტომ ყველა დონეზე წარმატების შანსი მაღალია, აქ ენერგოტონუსიც მაღალია, ჯანზია ეს ნიშანი და განწყობას დადებითია. ამიტომ
იმოქმედოს აქტიურად, განსაკუთრებით კვირის მეორე ნახევარი იქნება ძალიან პერსპექტიული. Და თევზებს რა შეეხება, თევზების ერგოტონუსი შეეხება ცოტა დაბალია და ნორმალზე რადგან დაბალია კვირის პირველ ნახევარში განსაკუთრებით გაუფრთხილდა საკუთარ თავს მეტად. მეაქციოს ყურადღება ჯანმრთელობას, მეაქციოს ყურადღება განწყობას, იმიტომ რომ ამინდის რო იცვლება ძალიან მოქმედებს ეს ისეთ ლაბილურ ნიშანზე და ესე ფსიქიკაზე როგორც არის თევზები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ერგლიყო ადამიანთა თანადგომა. აი ამ თანადგომას იგი განსაკუთრებით იგზნობს კვირის მეორე ნახევრიდან 13 წლის ხანში. შემდგომ რაც მისცემს მას სტიმულს იმისთვის, რომ ახლებურად იმუშაოს, გამოცოცხლოს და აქ თან ენერგოტონუსიც ემატება. ამიტომ კვირის მეორე ნახევრისთვის თუ გადადებ მნიშვნელოვან საქმეებს, შეხვედრებს, მოლაპარაკებებს, იქნება უკეთესი ყოველდღიური მეორე ნახევარი კვირისა უკვე თქვენს აღმავლობაზე ახალგაზრდობის მანიშნებელი. პირველი ნახევარი ცოტა გაუფრთხილდა საკუთარ თავს. მის გაფრთხილებულია. ის შეერაგებული. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ამასობაში შესრულდა 9 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ინოჯანტურაია კიდევ ერთხელ გვერდება ქრონიკის დროა ჩვენს ეთერში.